საქართველოს იუსტიციის მინისტრმა ნოტარიუსებს 30 წლის იუბილე მიულოცა. ღონისძიებაზე ქართული ნოტარიუსების ინსტიტუციური ფორმირების იმ ეტაპებზე ისაუბრეს, რომლითაც ნოტარიუსის სამართლებრივი სტატუსი, უფლებამოსილება და პროფესიული პასუხისმგებლობა განისაზღვრა. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო სამომავლო გეგმებსა და ხედვებს, ასევე ნოტარიუსის როლს ქვეყნის სამართლებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. ღონისძიების ბოლოს სპეციალური სიგელებით დააჯილდოვეს ღვაწლმოსილი და ნოტარიუსთა პალატის ხანგრძლივი სტაჟის მქონე თანამშრომლები. საქართველოს ნოტარიუსთა პალატა ეს არის სანდოობის მაღალი პროფესიონალიზმისა და სამართლებრივი უსაფრთხოების სიმბოლო. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ნოტარიატი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში, რადგან სწორედ სამართლებრივი სტაბილურობა, სამართლებრივი განჭვრეტადობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი, რომელზეც დგას ეკონომიკა. ნოტარიუსებს უმნიშვნელოვანესი როლი შეაქვთ თითოეული გადადგმული ნაბიჯი, თითოეული სანოტარო აქტით ეკონომიკურ განვითარებაში. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფომაც ყველანაირად ხელი შეუწყოთ თითოეულ ნოტარიუსს თავისი საქმიანობის განხორციელებაში, რადგან ეს არის ზუსტად ჩვენი ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი და აუცილებელი ნაწილი. ამ ღონისძიებაზე დავაჯილდოვეთ ღვაწლმოსილი 30 წლიანი სტაჟის მქონე ნოტარიუსები, ასევე ის ნოტარიუსები, რომლებსაც სრული ასაკი შეუსრულდათ. მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით, მათ მადლობა გადავუხადო პროფესიონალიზმისა და თავდადებისთვის და მივულოცო პროფესიული დღე. ეს იუბილე არ არის მხოლოდ თარიღი. ეს არის 3 წლეულის განმავლობაში შექმნილი ნდობის, პროფესიონალიზმისა და მოქალაქეების სამსახურში დგომის ისტორია. მინდა მივულოცო დღევანდელი დღე ყველა ნოტარიუსს